მოგესალმებით მეგობრებო, ანონიმური ფაქტები ისევ თქვენთან არის, როგორც ყოველთვის ყოველ დღე 3 საათსა და 00 წუთზე. დღეს წარმოგიდგენთ იაპონიის 10 ყველაზე უცნაურ და საინტერესო მომსახურეობას. ნომერი 1 ძილის კაფე. ეს არის სასიამოვნო მომსახურეობა მამაკაცებისთვის. თუ ძილის პრობლემა გაქვთ, მაშინ ეწვიეთ იაპონიაში სოინე იას. გადაიხადეთ 1 საათში $77 და სასიამოვნოდ დაიძინებთ. ნომერი 2 მეგობრობის მომსახურეობა. იაპონიაში თუ თავს გრძნობთ მარტო, მაშინ ეს მომსახურეობა აუცილებლად გამოგადგებათ. მეგობრობის სერვისის 1 საათიანი ღირებულებაა $30. ნომერი 3 ყურის საწმენდი სალონი. $32 სანაცვლოდ მიმიკაძის ჩიბუხებით სრულდება ყურების სრული ამოწმენდვა. ნომერი 4 საშემოდგომო გამოცდები. ძალიან მარტივად შესაძლებელია საშემოდგომო გამოცდების პრობლემის გადაჭრა. ეს სიამოვნება მხოლოდ $26.50 ჯდება იაპონიაში. ნომერი 5 ქორწილის სტუმარი. ქორწილის სტუმრების ნაკლებობას თუ განიცდით, მაშინ $200 სანაცვლოდ ქირაობთ მოწესრიგებულ სტუმრებს, რათა ქორწილმა უფრო გემრიელად ჩაიაროს. ნომერი 6 სოლო საქორწინო მომსახურეობა. თუ წყვილს გადატვირთული სამუშაო გრაფიკი აქვს ქორწინების წინ, მაშინ იძახებენ სოლო მომსახურეობას, რომლის ფასიც $2800-ია. მომსახურეობაში შედის ყვავილები, საქორწინო კაბა, შარვალ კოსტიუმი, მაკიაჟი და სხვა. ნომერი 7 უცხოელი მეგობარი. უცხოური ენების სწავლებისთვის ან განვითარებისთვის ქირაობენ უცხოელებს. მომსახურეობის ღირებულება შეადგენს დღეში $45. ნომერი 8 ფეხების და მკერდის რეკლამის მომსახურეობა. იაპონელ გოგონებს თუ დასჭირდათ ფულის შოვნა, ამისთვის უნდა იყვნენ 18 წლის და ზევით. სოციალურ ქსელებში უნდა ჰყავდეთ მინიმუმ 20 მეგობარი. უნდა ჰქონდეთ სექსუალური აღნაგობა და უნდა შეასრულონ რეკლამისთვის 8 საათიანი სამუშაო. ნომერი 9 ყოფილი შეყვარებულის ნივთების დაბრუნება ჩაბარების მომსახურეობა. სათაურიდანაც მიხვდებით, რომ საკმაოდ უცნაური სერვისია. $2.45 სანაცვლოდ შეძლებთ ყოფილ შეყვარებულს დაუბრუნოთ თავისი ყველანაირი ნივთი. ნომერი 10 ბოდიშის მოხდის მომსახურეობა. ვისაც არ შეუძლია დამოუკიდებლად ბოდიშის მოხდა, სარგებლობენ ასეთი სერვისით. ბოდიშის მოხდის სერვისი. მომსახურეობის ღირებულება პირადი შეხვედრით $240 ჯდება, ხოლო ტელეფონის ზარის საშუალებით $96. გამოიწერე GeoGame TV. იხილე GTA-ის გეიმპლეიები და სხვადასხვა თამაშების ლაივ სტრიმები. არხის ლინკი იხილეთ აღწერაში.